მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ. მივყოფები წერეთლის 77 ნომერში მაღაზია მუზარატი. მინდა განვიხილო ჰატსანის 4.5 კალიბრი, ეგრეთ წოდებული პნევმატური PCP შანშხანა, რომელიც არის აი ესე ბალონზე იტენება სპეციალურ კომპრესორით ან ნასოსით. რამდენ გასროლას აკეთებს? სავარაუდოდ ალბათ 30-ს ან 40-ს. დაახლოებით 50 50-ის ფარგლებში. კონტახი აქვს ესეთი ერგონომიკული პლასმასის და აი ასეთი სამიზნი აქვს მექანიკური, მაგრამ ყენდება ოპტიკაც. აი ასეთი კონფიგურაციის PCP შაშხანაა თავისი მჭიდით. ამას ჩიხოლი და რამე მოყვება? ხო, ფასი არის 1250 ლარი.